რესპუბლიკის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ განხორციელებული იქნა პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს ჩვენი დევნილი ბენეფიციარების სკრინინგს, რაც თავის თავში გულისხმობს, რომ დედაქალაქიდან შერჩეული ექიმ სპეციალისტების მიერ ხორციელდება პაციენტების, ბენეფიციარების კომპაქტურ დასახლებებში მაცხოვრებელი დევნილების კვლევები. აღნიშნული პროგრამა ხორციელდება მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომელიც განხორციელდება სხვადასხვა რეგიონებში. დღეს სოხუმის ქუჩაზე აფხაზეთიდან დევნილ კომპაქტურად ჩასახლებულ მოსახლეობასთან აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მხარდაჭერით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ხორციელდება ადგილობრივი აქ მცხოვრები მოსახლეობის სკრინინგი სხვადასხვა მიმართულებით. მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადაუხადო მათ ამ ღონისძიებისთვის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია აქ მცხოვრები მოსახლეობისთვის და მე მინდა მათ ჯანმრთელობა უსურვო, რა თქმა უნდა. რაც შეეხება მუნიციპალურ დონეზე, მუნიციპალიტეტს გააჩნია სოციალური მიმართულების პროგრამა უშუალოდ დევნილების მიმართულებით, რომელიც სამედიცინო მომსახურებაზე ითვალისწინებს 1000 ლარის მომსახურებას, 1000 ლარის ფარგლებში, ხოლო სამედიცინო მედიკამენტების მიმართულებით ჩვენ შეგვიძლია თელავში მცხოვრებ დევნილებს 300 ლარის მედიკამენტებით დავეხმაროთ.